ამ წუთებში ფარული ჩანაწერების გავრცელების საკითხზე კამპანია ეშენგეხებას წევრები მთავარ პროკურორს ხვდებიან. არასამთავრობო სექტორმა ძალოვანი უწყების პირველ პირებთან შეხვედრა გუშინ მოითხოვა. ანა ბროლაძე იმყოფება მთავარ პროკურატურაში. ანა, რა ინფორმაცია მიიღეს კამპანია ეშენგეხებას წევრებმა მთავარი პროკურორისგან? Maka შეხვედრა ამ წუთებშიც მიმდინარეობს და დახურულ კარს მიღმა მთავარი პროკურორი და მისი მოადგილე უკვე 1 საათია რაც ხვდებიან ეშენგეხება კამპანიის წარმომადგენლებს როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები შეხვედრის დაწყებამდე აცხადებენ ისინი რა თქმა უნდა დაინტერესდებიან გამოძიების პროცესით რა ეტაპზე არის გამოძიება და რამდენად ეფექტურად მიმდინარეობს ეს პროცესი ბოლო დღეებში გავრცელებულ ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით რომელიც შეიცავს პირადი ცხოვრების ამსახველ მასალას თუმცა ისინი ამბობენ რომ ეს არის ნაწილი იმ სისტემური დანაშაულისა რომელიც არ გამოძიებულა ების განმავლობაში და ისინი დაინტერესდებიან იმითაც რა ეტაპზეა ასევე კიდევ ერთი საქმე იმ საქმეებთან დაკავშირებული რომელიც ასახავს პირადი ცხოვრების მასალებს და რომელიც პროკურატურაში გამოსაძიებლად წლები არის გადმოგზავნილია. ბუნებრივია, ეს პრობლემა შედგება ორი ნაწილისგან. ერთი არის ის ათასობით კადრი, რომელიც 2012 წლამდე შეიქმნა და შემდეგ უკვე მისი გავრცელების პრობლემური საკითხის დგას დღეს და მეორე ეს არის დღეს გაკეთებულ განცხადებებზე, რომ ადამიანებს კვლავ უსმენენ და უთვალთვანებენ, რა რეაგირება ხდება პროკურატურის მხრიდან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ როგორც 2012 წლამდე ჩადენილ ამ ტიპის დანაშაულზე, ასევე 2012 წლის შემდეგ ჩადენილ დანაშაულზე სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს შეურიგებელი პოლიტიკა და რეკომენდაცია ბუნებრივია არის ის, რომ სისტემური გამოძიება ჩატარდეს და არა ცალკე აღებული შემთხვევების, იმიტომ რომ ეს თავისი ბუნებით არის სისტემური დანაშაული. რაბედი ეწია მასალებს, რომელიც 2014 წლის იანვარში სახელმწიფო კომისიის მხრიდან გადაეცა პროკურატურას, იქ იყო ძალიან დიდი ოდენობით ინფორმაცია მსგავსი დანაშაულის თაობაზე. ამიტომ მაინტერესებს ორი წელი და თვეების თავზე რა ხდება იმ თემასთან მიმართებით. ეს არის ჩემი პირველი შეკითხვა. დანარჩენი ბუნებრივია ვაინტერესებს ზოგადად მიმდინარეობა აი ამ გამოძიებისა, რომელიც შემდეგ დაიწყო და ზოგადად რა ხდება ქვეყანაში. მე ვფიქრობ, რომ პროკურატურა უნდა პირველ რიგში გკითხოს ამის თაობას. არასამთავრობო სექტორი პროცესში გამოძიების პროცესში ითხოვს უცხოელი ექსპერტების ჩართვასაც. ჩვენ ველოდებით ამ შეხვედრის დასრულებას, რა ინფორმაციას მიიღებენ ისინი მთავარი პროკურორისგან, როგორც უკვე აღნიშნეთ, 1 საათია შეხვედრა მიმდინარეობს და მთავარი პროკურორის განმარტებებს მის პოზიციას და იმას რა ინფორმაცია მიაწოდა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს უშუალოდ გამოძიების ეტაპთან დაკავშირებით, ამ კომენტარს ჩვენ პირდაპირ ეთერში შევთავაზებთ ჩვენს მაყურებელს. გმადლობთ, პირდაპირ ეთერში ანა ბროლაძე გვერდებოდა.